მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. როცა ყველანაირი იმედი გადაგეწურათ. არაფრის იმედი აღარ გაქვთ. არაფერი კარგი არ ხდება თქვენ ცხოვრებაში, ხო? რაღაც აი ესე გონიათ. ხო, შეიძლება თქვენ თქვათ, რომ ესე კი არ მგონია და ესეა. ხო, შეიძლება ესეც თქვათ. მასე არ არის შემოკარგებო. თქვენ არისით რა დროს შემოტრიალდება თქვენთვის აი ეს რაღაცა ესეთი სტაბილურად სტაგნაცია უიღბლობის, როცა არაფერი არ ხდება. როცა ბედნიერება მათ თითქოს მიგატოვათ, თქვენ ასე ფიქრობთ, ყოველ შემთხვევაში მე ხომ არ ვამბობ. თქვენ ფიქრობთ ამას, რომ ბედნიერება მიგატოვათ, ბედნიერებამ გამოგიხურათ კარები და რომ არაფრის გაკეთება არ შეგიძლიათ, ხო? აბა ნახოთ, როგორ ხედავს თქვენთვის ოშოძენ ტარო, თქვენს ბედს, თქვენს ბედის ხას. დარჩით, მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს. მიმდინარეობს საჯარო გაშლა ასეთ თემაზე. როცა ბედნიერება ჭალებში დაგივიწყებთ. Ну, აი ესეთნაირად. მოდით ნახოთ, როგორ ხედავს თქვენ, როგორ ხედავთ თქვენ, აბა. როგორ ხედავთ თქვენ, ვინც ფიქრობს, რომ ბედნიერებამ დაივიწყა. აი აქ ჩანს პირველი არკანი. წარსულისგან თავის დაღწევა. ეს არის მოთხოვნა, როგორც ასეთი თქვენგან. სამყარო გაწვდით, ტარო გაწვდით სამყაროს სათქმელს. თქვენ უნდა დაეხსნათ წარსულს, წარსული უნდა გაგზავნოთ წარსულში. ფიქრები თქვენი, თუ საჭიროა ის ადამიანებიც კი, ვინც ბლოკავენ ამ თქვენს ბედნიერებას, ხომ გესმით? ბედნიერების დამბლოკავი ადამიანები უნდა გაუშვათ წარსულში. ან გაუკეთოთ იგნორი, ან თუ თქვათ სხვა გზა არ გაქვთ, ნუ რაღაცნაირად დისტანციურად იყავით ამ პიროვნებებთან, ხო? მოდი ვნახოთ აბა. სიტუაცია ან ადამიანები, რომლებიც უარყოფითად მოქმედებენ თქვენ ცხოვრებაზე და ბლოკავენ ბედნიერებას თქვენ ცხოვრებაში. აი ნახეთ, ტრანსფორმაცია, ეს არის აუცილებელი, ეს უნდა მოხდეს თქვენთვის, თქვენ ცხოვრებაში, რაღაც გარდაქმნა, რაღაცა გლობალური ცვლილებების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში. გლობალური დრო არის, რომ უკვე გამოფხიზლდეთ და რაღაცა კმედითი ნაბიჯები გადადგათ. ხომ გესმით? კმედითი ნაბიჯები. ძილში ნუ იმყოფები, გამოდით ძილიდან, გამოდით, გამოფხიზლდით. იმიტომ რომ თქვენ საერთოდ ადამიანს აქვს ესეთი რაღაც უნიკალური უნარი, ყველაფერს ეჩვევა, ყველაფერს ეგუება, ყველაფერს და შეუძლია მიჩვევაც. აი მაგათაც სულ სტაბილურად ხდება ცუდი, ხო? იმასაც ეჩვევა და თითქოს რაღაც კარგის მოთხოვნილება აღარ აქვს. ეჩვევა იმას და ფიქრობს, რომ სხვანაირად არ იქნება ალბათ, რა ესე უნდა იყოს. ასე არ არის შემოკარგებო. მთავარია თქვენ გამოფხიზლდეთ და მოახდინოთ იცით რა, რომ აი ეს ცუდი ნელ-ნელა გაწიოთ გვერდით და პრიორიტეტულად დააყენოთ თქვენი ინტერესები. აი ასე უნდა იყოს, ასე კი არა, აი ასე უნდა იყოს. აბა ვნახოთ, რა მოდის თქვენკენ და რას უშლით ხელს. რა მოდის თქვენკენ და რას უშლით ხელს. აქ ჩანს თქვენი გონება, აი რაღაცნაირად ქაოსურად დაბინძურებულია ძალიან ისეთი უარყოფითი ფიქრებით და აზრებით. ეს გიშლით ხელს თქვენ. თქვენ არ უშვებთ თქვენ ცხოვრებაში ბედნიერებას. თქვენშივია ეს მიზეზი, გესმით? თქვენშივია ეს მიზეზი. აბა ვნახოთ შემდეგ. რა მოდის თქვენკენ და რას უშლით ხელს. აი აქაც ჩანს, ნახეთ, წარსულში ჩარჩენა. და კვადრატებული გონება წარსულის ფიქრებში. გამოუწყდეული ხართ რაღაცა ისეთი წარსულის ფიქრებში. პატიმარი ხართ თქვენი ფიქრების და არ გინდათ რომ განთავისუფლდეთ ამ
თითქოს იცით რა, ტკბობაში ცხართ. რაღაცა ერთგვარი ტკბობაც არის ეს, რა ფიქრობთ? აი ასე მოხდა, იმან ასე გააკეთა, ამან ისე გააკეთა და ფიქრობთ მერე შურის ძიებაზედაც, როგორ უნდა მოიქცეთ, რომ იმას ყოფა უტიროთ, უგაცრავად ამ სიტყვაზე. და მოკლედ, აი ძალიან ძალიან უარყოფითი ნეგატიური ფიქრებით გაქვთ დატვირთული გონება. ამ დროს გაიხედეთ, თქვენ თუ ამას მოიშორებთ, ამ ფიქრებს, და თუ შეძლებთ კონტროლს თქვენს ფიქრებზე, მაშინ დაინახავთ, რომ თქვენთვის არის ბედნიერება. მერე თითქოს რაღაცა გადაეყრება ეს ღრუბლები რაღაც, აი და გამოჩნდება ცა, წკრიალა ლაჟვარდოვანი ცა. და აუცილებლად ნახეთ, ზოგადად ვარსკვლავები საერთოდ ბედნიერებას ნიშნავს. თქვენ ამბობთ უარს ამ ვარსკვლავებზე, ახლა ვის არ უნდა ბედნიერება, მაგრამ თქვენ რომ იცოდეთ, რომ ეს ბედნიერება შემოვა, მაშინ შეძლებთ აი ამ ფიქრების გადაგდებას. მაგრამ არ ფიქრობთ, იმდენად ტკბობაში ხართ, აი ამ ფიქრების ტკბობაში რაღაცა, თუნდაც უარყოფითი ფიქრები იყოს, მაგრამ იმდენად აი როგორც кайფის მსგავსი რაღაცა ხდება ისით, დაიწყებთ ფიქრს და ხართ აი ამ ფიქრებში სტაბილურად. მოკლედ, შეიძლება დილიდან საღამომდე, დილიდან საღამომდე ზოგჯერ არც გეძინებათ აი ამ ფიქრებში და სვავთ მერე რაღაც ანტიდეპრესანტებს, სვავთ დასაწყნარებლებს, დასამშვიდებლებს და როდის გამთენიისა შეიძლება ჩაგეძინოთ. გადააგდეთ ეს ფიქრები, მოიშორეთ თავიდან. თქვენკენ მოდის ბედნიერება და თქვენ თვითონ ეღობებით წინ. ბედნიერება, რომელსაც ეღობებით, რომ არ შემოვიდეს ნამდვილად. აი აქ გამოჩნდა არკანი, ეს არის ხუთიანი ცეცხლის არკანი, ცეცხლოვანი არკანი და მოითხოვს თქვენთან აქტივობას. რაღაცა უნდა დაიძრას თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა კარგი, რაღაცა იმოქმედეთ ხალხო, იმოქმედეთ წარმატებისთვის, წინსვლისთვის იმოქმედეთ, არაფერს არ აკეთებთ. აბა ვნახოთ, რას მოგიტანთ ეს ნაბიჯები თქვენ, გააქტიურებული ნაბიჯები, ვინც ახლა მისმენთ, ვინც გაითვალისწინებს ამ რჩევებს, როგორ წარიმართება მათი საქმე. აი ბატონო, როგორ წარიმართება მათი საქმე, ასე წარიმართება. აბა ნახეთ, წაიკითხეთ. იკითხება? წარმატება, წარმატების არკანი. ეს იქნება, იცით, აი ძალიან დიდი წარმატება. და ოღონდ აქვე უნდა გაგაფრთხილოთ. ამ წარმატებამ თავისი აი ძალიან ისეთი სპონტანურად შემოიჭრება თქვენ ცხოვრებაში და ცოტა იყოს არდაგარეტიანოთ სიხარულისგან. აი აქ უკვე იყავით ფრთხილად. საჭიროა დიდი სიხარულის ძალიან ზომიერად მიღება და ძალიან ჭკვიანურად მიღება. თქვენ თუ ეს არიცით, მაშინ ეს წარმატება დაკარგავს ძალას, ღონეს და შეიძლება გაუფერულდეს და ძალა დაკარგოს თქვენთან მიმართებაში. ექვსიანი ციფრი, ეს არის მატერიალური გამართლება, მატერიალური წარმატება. თქვენი სიხარული, თქვენი ბედნიერება. ცვლილებების პერიოდი თქვენ ცხოვრებაში. ცვლილებების პერიოდი, ფორტუნა. ფორტუნა დატრიალდება თქვენ საკეთილდღეოდ, თქვენი ინტერესების მიხედვით. მესმის, ძალიან ძიმე წარსული გაქვთ გამოვლილი, ტკივილიანი წარსული. და დროა თქვენ ცხოვრებაში, რომ დრო მოდის, რომ უნდა გაიღიმოთ გესმით ბედნიერებისგან. თქვენ ამას იმსახურებთ. სწორედ აი ეს სამი არკანია ამისი მინიშნება, რომ დროა თქვენ გაიღიმოთ. რას მოგიტანთ ბედნიერება? ეს დიდი ბედნიერება რას მოგიტანთ?
ეს იქნება ერთგვარი ძალიან ისეთი მოულოდნელი ამბავი და ცოტა არ იყოს სიხარულით სტრესშიც კი იმყოფებით. შეიძლება სტრესი ადამიანმა მიიღოს როგორც საწყენისგან, ასევე ძალიან დიდი სიხარულისგან, ხო? რაღაცა ერთგვარი სტრესია, რომელსაც მოახდენს რაღაცა სიტუაცია თუ ვიღაცა კონკრეტული ადამიანი, რაღაც აი ესეთნაირად. შვიდიანი, ეს არის რაღაც დაწყებული ამბავი, დაწყებული და უკვე აი სადღაც უახლოვეს პერიოდში დაინახავთ უკვე. აი შეიგრძნობთ ამას, ამ ამბავს. შეიგრძნობთ თქვენ სუფთასულის ადამიანო, თქვენ პატიოსანო ადამიანო. შეიძლება ისეთი ნაბიჯები გადაგიდგავთ ცხოვრებაში, რომ თქვენი მენტალიტეტის შეუფერებელი, მაგრამ ზოგადად ბუნებით თქვენ ხართ პატიოსანი ადამიანი. რას იმსახურებთ, აბა, აი ნახეთ რას იმსახურებთ, სამყაროდან თანადგომას იმსახურებთ. და ვნახოთ ახლა სამი არკანით, ამოვიღოთ სამი არკანი. სამი არკანი და რას, რა ბედნიერებას მოგიტანთ აი ეს ახლო პერიოდი. ერთი გამაფრთხილებელი არკანი ამოვიდა. გარდაცვლილები, თქვენი ახლობელი გარდაცვლილები, შეიძლება დედა ყავდეთ, მამა ყავდეთ, ან ვიღაცა ბებია, ბაბუა გარდაცვლილი, რომელიც თქვენზე ფიქრობს, თქვენზე ზრუნავს, თქვენთვის ლოცულობს და თქვენც ნუ დაამადეთ ერთ სანთელს ტაძარში, რომ შეხვიდეთ და დაანთოთ მის სახელზე, ხო, რომ ნათელში იყვნენ ისინი. იმიტომ რომ მათ აფიქრებთ თქვენი მდგომარეობა. ეს ადამიანი, თქვენ ადამიანები თქვენ გაფრთხილებენ, რომ ფრთხილად მოიქცეთ, ამა თუ იმ სიტუაციაში გაწონა სწორდეთ, შეცდომების დაშვება უკვე აღარ გებადიებათ, რაც და უშვით შეცდომა საკმარისია. თქვენი სიმწიფე ჩანს აქ, ну რაღაცა გამოცდილების მხრივ. სიმწიფე, როცა უკვე ნაყოფი უნდა დაინახოთ, იცით, აი ამ გამოცდილებებიდან რაღაცა კარგი გაკვეთილი გაქვთ თქვენ მიღებული. და ახალი ხედვაც ამოვიდა, ძალიან ლოგიკურად განვითარდა მოვლენები. ახალი ხედვა ადამიანი, რომელიც როგორც ფენიქსი, ფრინველი აღდგება ფერფლიდან. ფენიქსი ეს არის მითოლოგიური ფრინველი, რომელიც თურმე სიკვდილის წინ იწვავდა თავს. შემდეგ აი ამ ფერფლიდან ხელახლა ცოცხლდებოდა, ისე აღდგებოდა ხოლმე და იმიტომ მოდის ეს ფენიქსივით ფერფლიდან აღდგაო. რაღაცა ისე გავხართ თქვენ, აი თქვენი ცხოვრება დაცემული და ისევ აღდგარი, აი ამ ფერფლიდან აღდგარი და თქვენთვის უკვე სამყარო რაღაც სხვათვალზე დაინახება, იცით? სხვათვალით ხედავთ, სხვათვალით უყურებთ აი ამ სამყაროს ბედნიერება, თითქოს ბედნიერება მოდის თქვენკენ. ძალიან რაღაცნაირად თავისუფალი, თავისუფალი ჩანხართ. კიდევ შეიძლება აქ ბევრი რამის თქმა. ეს არის ბედნიერება მოდის თქვენკენ და ეს თქვენ უნდა მიიღოთ. მთელი გულით და სულით, ხელგაშლილი ელოდებით სამყაროდან ბედნიერებას და ეს მოვა. ეს მოვა სულ მალე. იყავით ჭკვიანად, გონივრული ნაბიჯები გადადგით. საკმარისია ის სულის ტკივილი, რაც თქვენ გადაიტანეთ წარსულში. გაუშვით წარსულში ტკივნეული ფიქრები, გაინთავისუფლეთ გონება, გაასუფთავეთ გონება, რომ იყოს პოზიტივისთვის ადგილი, რომ შემოვიდეს, ხო? თქვენ თუ არ გაანთავისუფლებთ გონებას, მაშინ სად უნდა დაეტიოს ეს პოზიტიური ინფორმაცია? ამიტომ გაყარეთ ეს ნეგატიური აზრები თქვენი ქვეცნობიერიდან, თქვენი ტვინიდან, თქვენი გონებიდან და იფიქრეთ, იაზრონეთ მხოლოდ პოზიტიურად. დაგეგმეთ კარგი პოზიტიური გეგმები, რაღაცაი რაც გაქვთ თქვენ მიზნები თუ გეგმები თუ რაც არის. პოზიტიური, მეტი სიყვარულით აღივსეთ გული. და თქვენ ნახავთ მე როგორ იქნებით. ანუ ესე იგი, დღევანდელ ჩვენ ვიდეოს რა დავარქვათ, მოდით. მოვიფიქრებ რაღაცას. აი ეს არის. ესე იგი, უიღბლო წარსულიდან გამოსვლა, წარმატებული წამოსვლა, გამოსვლა და სამყაროს თანადგომა. თქვენთვის ახალი ბედნიერების შემოსვლა თქვენ ცხოვრებაში. გმადლობთ, რომ მიყურეთ, რომ მისმინეთ, რომ ხართ ჩემთან, რომ იწერთ ტაროს არხს და ვინც გამოიწერეთ და ვინც ახლა იწერთ. დიდი მადლობა ყველას თქვენ, ჩემო კარგებო.
და ვინც მირჩევს მე, რომ მიყუროს და მისმინოს, ანდა ტარო გამაშლევინოს, დიდი მადლობა ყველას თქვენ. რაც შეეხება ტაროს გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. ვიმეორებ 599577383. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ გეცოდინებათ, როგორ მოიქცეთ ამოტვიმ სიტუაციაში, რა გააკეთოთ, როგორ გააკეთოთ, ევროპაში წახვიდეთ თუ არ წახვიდეთ, ევროპაში წასვლა რას მოგიტანთ, წარმატებას თუ წარუმატებლობას, ჯანმრთელობის პრობლემებზე, შვილების საკითხი, ყველაფერი, რაც კი გაინტერესებთ, ინფორმაცია არის ტაროში. თან რა თქმა უნდა ჩვენს ქვეცნობიერშიც. თქვენ მე დამეხმარებით აი ამა თუ იმ არკანის ამოღებაში, რა თქმა უნდა ქვეცნობიერად. თქვენს გარეშე ეს არ მოხდება. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.